Ახლა რიტორიკულ კითხვებს გაეცემა პასუხი. Რატომ ვერ ადგენს ყოველთვის ტესტი ომიკრონის შტამს, მათ შორის არ მხოლოდ სწრაფი PCR-იც? Როდის უნდა გაიტესტო სიმპტომების მქონე ადამიანი მეტი სანდოობისთვის და რა შემთხვევაშია PCR ტესტი უფასო? COVID დიაგნოსტიკის პროტოკოლზე ახლა აქტუალურ ინფორმაციას და ყველა დეტალს თამარ ბუბაშვილი პირდაპირ ეთერში COVID ლაბორატორიიდან მოგვიყვება. თამარ, დილამშვიდობისა და გისმენთ. Dilam შვიდობისა, ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენ ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა COVID-19-ის გამო. Ჩვენ არაერთი კითხვა გვქონდა, რომელზეც მეტნაკლებად ამ ორი წლის განმავლობაში პასუხი მივიღეთ, თუმცა ახალმა შტამმა, ომიკრონმა, ჩვენი რეალობა თითქოს კიდევ ერთხელ შეცვალა და ახლა თითქოს ის კითხვები, რომლებზეც პასუხი ვიცოდით, თავიდან სვავთ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულად COVID ტესტებთან დაკავშირებით და ამ შეკითხვებზე პასუხს გაგვცემს ავერსის ლაბორატორიების ხელმძღვანელი ნანა ძნელაძე. ქალბატონ ნანა, პირველ რიგში სიმპტომების გამოვლენიდან რამდენი დღის შემდეგ უნდა გავიკეთოთ სწრაფი ან PCR ტესტი? დავიწყოთ ამ თემით. მოგესალმებით, მივესალმები იმედის მაყურებელს. Симптомების გამოვლენიდან უკვე რეკომენდირებულია როგორც PCR, ასე სწრაფი ტესტის ჩატარება. რატომ? იმიტომ რომ ითვლება ზოგადად, რომ ვირუსული დატვირთვა და სიმპტომების გამოვლენა პრაქტიკულად თანხვედრაშია, ერთდროულად ხდება და მაშინ, როდესაც არის ვირუსული პიკი, ინფორმაციას, სწორ ინფორმაციას გვაძლევს როგორც PCR ტესტი, ასევე ანტიგენის ტესტი. ამ შემთხვევაში აუცილებელია და მიზანშეწონილია ნებისმიერი ან PCR ტესტის ან ანტიგენის ტესტის ჩატარება. ეს იმ შემთხვევაში, თუ თქვათ, ვირუსი გვაქვს გამოვლენილი, თუმცა ჩემს გარშემოც და ალბათ თქვენს გარშემოც არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ სიცხე, გაცილება, ყელის ტკივილი, თუმცა მათ არც სწრაფი და არც PCR ტესტი არ უდასტურებს, რომ აქვთ COVID-19. Არადა აქვთ ყველა სიმპტომი. აი ამ დროს რა ხდება? Ნებისმიერ შემთხვევაში კვლევის ტესტის დადებითობა დამოკიდებულია კონკრეტულ საანალიზო ნიმუში ვირუსის რაოდენობაზე. გამომდინარე აქედან, სწორად უნდა იქნას დრო შერჩეული, თუ როდის რომელი ტესტი ჩატარდება და თუ სიმპტომები არის COVID-19-ისთვის დამახასიათებელი, განმეორებით გარკვეული დროის შემდეგ უნდა ჩატარდეს ტესტირება. Თუ ისევ უარყოფითია შედეგი, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, იმიტომ რომ შესაძლებელია აქ არ იყოს კორონავირუსული ინფექცია, იყოს ანალოგიურად მიმდინარე მსგავსი სიმპტომებით მიმდინარე სხვა ვირუსული ინფექცია და საჭიროა აუცილებლად ექიმის კლინიციისტის ჩართვა. Ай, თქვათ, სიმპტომების შემთხვევაში თუ ერთხელ გავიკეთე ტესტი, არის უარყოფითი, რამდენი დღის შემდეგ უნდა გადავამოწმო მეორედ? იგივე თქვათ, PCR-ის სწრაფი ტესტი რამდენ ხანში უნდა გავიკეთე? ნახეთ, რამოდენიმე დღეში უნდა გაკეთდეს განმეორებითი ტესტირება. იმიტომ რომ ხშირად პაციენტები მოგმართავენ კონტაქტიდან მეორე დღეს ან გაიგებენ, რომ ადამიანს დაუდასტურდა კორონავირუსული ინფექცია და მაშინვე მიდიან ლაბორატორიაში და იკეთებენ ტესტს, რაც არავითარ შემთხვევაში არ არის სწორი. ამ ვირუს ორგანიზმში შეჭრისთვის, გავრცელებისთვის, დეტექციისთვის ჭირდება გარკვეული დრო, ამიტომ რაღაც პერიოდი უნდა გავიდეს იმისთვის, რომ მოხდეს ვირუსის გამოვლინება. ხუთი დღის შემდეგ, კონტაქტიდან ხუთი დღის შემდეგ, თუ არ არის ვირუსი, არ ვლინდება, უკვე თითქმის შეიძლება ვთქვათ, რომ ვირუსი არ არის. Ანუ ასე რომ შევაჯამოთ, მოკლედ, თუ გვაქვს სიმპტომები, იმავე დღეს შეგვიძლია წავიდეთ და გავიკეთოთ ტესტი, თუ არ გვაქვს სიმპტომები კონტაქტიდან 5 დღის შემდეგ. გაჩნია შტამს, გაჩნია კვლევის მეთოდს, თქვა ომიკრონის შემთხვევაში ძირითადად კონტაქტიდან უფრო მალე ხდება დეტექცია და პრინციპში 3 დღის შემდეგ ხშირად PCR ტესტი უკვე დადებითი გვაქვს. თუმცა თითქოს გავრცელდა ასეთი მოსაზრება ჩვენს გარშემოც და ასე აღვიქვამთ, რომ ომიკრონის შემთხვევაში ნაკლებად ადასტურებს ტესტები, იგივე სწრაფი, იგივე PCR ტესტი, რომ გვაქვს COVID-ი, ვიდრე ვთქვათ, ეს იყო დელტა შემთხვევაში ან სხვა შტამის შემთხვევაში. ეს არის ეს რეალურად, თუ უბრალოდ ჩვენი აღქმაა ასეთი?
Nahet Karkol Tilat, Rialoba, Shesabam, Bada Zugada, Sopliuci, Iho Seti, Mosazreva, Midgoma, Simartle, Shesabam, Bodarom, Omicron, Shantovashi, Strapit, Estevin, Daklebat, Izleota, Dadevit, Shedex, Tunca, Roborari, Sicit, Strapit, Esti, PCR, Sauf, Tavisi, Mznovelova, Strapit, Esti, Mznovelova, Naklebia, PCR, Tan, Mimartebashi, PCR, Esti, Uprometa, Mznoviaria, Vidre, Strapit, Esti. Akedan gamom dinare tu virusul i-a dat virtuarico, strapit este, virusul i-a dat virtuarico, a dat inconcentrația, a dat virusul i-a dat inconcentrația, strapit este misi detecția moehtina. ICR este în ședare, virusul i-a promagali concentrația, i-a dat romantigen, i-a dat mokces, da debiti ședegi. ICR, omicron, i-a dat hoașari, n-a clebat mokces. Ai get cu tehla. Anup, ICR, omicron, i-a dat hoașari, n-a clebat mokces. Nobiari, araris, șesadlebelia, ICR, ceulebrivi standardului testit, verdad gindes, esari, omicroni, tu, delta ștami, magram, da debitovarom, coronavirus, iar se vop samis gamovleni, salbatova, magalierat, kmaunda. Anu, i se verocur, schoașt, am obișnuit, am obișnuit, i da vici, tai asetimo sa zrebaris, rom, im adamianeps, rom, lepsa, cucot, condat, gada, tanili, covid, da, ahla, i se umeore, daima, ta danu, rimpicire, bișem, trovep, citcos testi, naklebat, Gamu avle, sanu rodesat reinficireba da viketeb test, naklebat guadzlevs da debit pasuks. Es aris asianu dakavshirebuli avt kvat chveni reinficireba imaze testi achvenebs tu ara ro chven gvaqs covid. Icit jer erti rom omikronis shemtkhovashi zogadat koronavirusis shemtkhovashi 5-7 dghis shemdeg virusuli datvirtva aghtsevda pigs da testi dadebiti unda qopiliqo am periodis gavlis shemdeg. Omikronis შემთხვევაში გაცილებით მოკლე ხანში ხდება დაინფიცირება, მაგრამ გადატანილების შემთხვევაში, ასევე ვაქცინირებული პაციენტების შემთხვევაში, ვირუსული დატვირთვა არის საკმაოდ დაბალი და შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში არ ვამბობ ყველა პაციენტზე, რა თქმა უნდა, შესაბამისად გამოვლენადობა, იმიტომ რომ ვირუსული დატვირთვა არის დაბალი, გამოვლენაც ნაკლებია. Ანუ ეს ასე ვთქვათ არის, მაგრამ ეს პრობლემას არ წარმოადგენს გარმეორებითი ტესტირება, PCR ტესტირება აუცილებლად ან ანტიგენის ტესტირება შესაბამისი დროის შემდეგ აუცილებლად მოგცეს შესაბამის ზუსტ შედეგს. Ანუ იმის გამო რომ ჩვენმა ორგანიზმმა უკვე იცის რა არის ეს ვირუსი, ამიტომ შესაძლოა რომ პირველივე ტესტმა არაჩვენოს, შესაძლოა რა თქმა უნდა გამომდინარე აი ამ ვირუსის გავრცელების დაბალი ალბათობი და ნაკლები ალბათობი და ვირუსული დატვირთვის დაბალი დაბალი მაჩვენებლი. Anu, ასე ვთქვათ, რომ ავხსნათ იმის გამო, რომ ჩვენ ერთხელ უკვე გვქონდა, ასევე ვართ აცრილები, ჩვენ ორგანიზმში არის ანტისხეულები და შესაბამისად ვირუსი არის ნაკლები რაოდენობით, ვიდრე სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს გაცილებით დაბალი კონცენტრაციით გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მაინც რაც ხელს შეუშლის იმას, რომ სწრაფად მოხდეს ეს ვირუსის იდენტიფიცირება, თუმცა დანამდვილებით უნდა ვთქვა და ჩვენი პირადი გამოცდილებაც და ზოგადად სოფლიოს გამოცდილებაც ამას მოწმობს, რომ ვირუსის გამოვლენა ჩვეულებრივ ხდება ომიკრონის შემთხვევაში. შესაძლებელია ბევრმა ტესტმა ვერ უზრუნველყოს იმის დეტექცია, რომ ეს შტამი კონკრეტულად არის ომიკრონი თუ დელტა შტამი, მაგრამ ვირუსის ის რომ კორონავირუსული ინფექცია არის, ამის გამოვლენა ჩვეულებრივ ხდება. Da, bolos tava testebze trom visaobrot, vicit rom arsebobs komerciuli testebi, tumca asevi aris testebi romelic sakhamtsipos mkhridan finansteba. Ai rogor sheidzleba mokhalakhebma vtkvat gaiketon ara komerciuli testebi, rogor strapi isepis. A gasakebia. Nakhet sakhamtsipo afinansebs koronavirusuli infektsiistvis gamosavlen testebis chatareba sheudzlia nebismier mokhalak Antigenis testi არის უფასო და შეუძლია მიმართოს ნებისმიერმა ადამიანმა, მიუხედავად იმისა, მას აქვს თუ არა სიმპტომები. ამ კორონავირუსის კვლევაში ჩართულ ლაბორატორიებს და არის უფასო ანტიგენის ტესტი სახელმწიფო პროგრამაში ჩართული ლაბორატორიებისთვის. რაც შეეხება PCR ტესტირებას, იმ შემთხვევაში თუ პაციენტს აღენიშნება ვირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, მაგრამ ანტიგენის ტესტი არის უარყოფითი, ამ შემთხვევაში
შეუძლია PCR ტესტირება ჩაიტაროს. Ასევე PCR ტესტირება სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში უტარდება სკოლის მასწავლებლებს, ბაღის პედაგოგებს, სამედიცინო პერსონალს და ძალიან ბევრი სპეციალობის ნუსხა არის ამ ჩამონათვალში, ვისთვისაც ეს ტესტირება არის უფასო. Ძალიან დიდი მადლობა. ნანა ძნელაძე იყო ჩვენთან ერთად ლაბორატორიის ხელმძღვანელი. Მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი არის ის, რომ სიმპტომების შემთხვევაში თქვენ იმავე დღეს შეგიძლიათ მიმართოთ ლაბორატორიას, გაიკეთოთ ტესტი, თუმცა თუ არ გაქვთ სიმპტომები, მაგრამ ჰქონდათ კონტაქტი ინფიცირებულთან, 5 დღის განმავლობაში, 5 დღის შემდეგ არის რეკომენდირებული ტესტის გაკეთება. Თუ თქვენი შემთხვევა არის რეინფიცირება, ხართ აცრილი, ასეთ შემთხვევაში შესაძლოა თქვენ ცოტა გვიან დაგიდასტურდეთ ტესტით COVID-ი, იმის გამო, რომ თქვენს ხეულში უკვე არის ანტისხეულები და ისეთი დიდი რაოდენობის ვირუსი არ იქნება თქვენს ორგანიზმში და შესაძლოა პირველივე დღეს და პირველივე ჯერზე ტესტმა ვერ დაადასტუროს. Სწორად შევაჯამე, ხო? ხურამი ხარ შემეშალა. დაგემშვიდობებით, მე ჯანმრთელობას გისურვებ და წარმატებულ დღეს. Მადლობა თამარ ბუბაშვილს, ჯანმრთელობა ყველას, რა თქმა უნდა, და წარმატებული დღე და მოვისმინეთ რჩევები, როდის არის უმჯობესი და შედეგიანი გავიკეთოთ ტესტი იმისთვის, რომ დავადგინოთ ვართ თუ არა ინფიცირებულები ომიკრონით თუ სხვა შტამით. Მოკლედ, თავარი ჯანმრთელობა და წარმატება ყველას. Ახლა კი